Teo de Elisa Muciculu ase ambobs. Paule Muciculi ambobs. Es ari scola selta mi marte pistolu me same tau. Qovel save. Rasats ik modit sitqit gina sakmit. Qovel save saheli ta uplisa Iesuisita madlobdit gmertsa da mamasa mis mier. Ანუ ყველაფერი ადამიანმა რაც არ უნდა აკეთო. ამასთან ერთ-ერთი სასულიერო პირი ამბობდა, წმინდა მამის სიტყვები მოყავდა. აი მოწყალებაც რო გასცე იმის გამო, რომ შეგებრალა ადამიანი, ეგ კიდე არ არის სრულყოფილი სიკეთე. არამედ მოწყალება უნდა გასცე პირველ რიგში იმის გამო, რომ უფლის სახელით უნდა გასცე. რომ უფლის მცნებას აღასრულებ. აი გარი ყველაზე მეტი. ცოლნი დაემორჩი, ოღონდ ეგ იმას კი აღნიშნავს, რომ ესე იგი ადამიანმა თანაგრძნობა არ იქონიოს მეორე ადამიანის მიმართ, მაგრამ ეს ადამიანური მომენტია. მაგრამ სხვა არის ის, რომ ღმერთი გახსოვს და მან რო გითხრა, იმიტომაც აკეთებ ამას. ცოლნი დაემორჩილენი თვისთა ქმართა, ვითარცა იგი სათნო არს უფლისა. ნუ ახლა მე მგონი ამას დიდი განმარტება აღარ უნდა, ამაზე არაერთხელ გვისაუბრია და ვისაც თუ კიდე რამე ისა პრეტენზია აქვს ამ სიტყვებთან დაკავშირებით, რომ ცოლი ქმარს რატო უნდა დაემორჩილოს, აი კითხოს პავლე მოციქულს და ის გასცემს პასუხს. რო წავა, რო შეხვდებია, შეეკითხოს. ქმართა გიყვარდეთ ცოლნი თვისნი და ნუ გამწარდებით მათა მიმართ. ნახეთ რას ამბობს. აი ზოგი რო ფიქრობს, რომ ცოლი რათ უნდა და ამითიო, ესე იგი როგორ ვთქვა, წახალისება ხდება ოჯახში ძალადობისა. არავითარი წახალისება არ ხდება. ნახეთ რას ეუბნება. ქმრებსო გიყვარდეთ თქვენი ცოლები და ნუ გამწარდებით მათ მიმართ. ყველაფერი თავის ადგილზეა დალაგებული, თუ ადამიანი გონივრულად უყურებს. მაგრამ თუ ადამიანი, როგორც წმინდა პაისია თონელი ამბობს, ბუზივით მარტო სიბინძურეს ეძებს, ყველაფერში იპოვის რაღაც სიბინძურეს, რაღაცას გამოჩხრიკავს საკუთარი თავის წარსაწმედად. თვით წმინდა წერილის სიტყვებშიც კი. შვილნი დაემორჩილენით მამა დედათა, მამა დედათა თქვენთა ყოვლითავე, რამე თუ ესეა სათნო უფლისა მიერ. ეგ იმას კი აღნიშნავს, რომ აი შვილო ნახე რა თქვა მოციქულმა პავლემ, შენ მე უნდა დამიჯერო. არამედ ეგ იმას ნიშნავს, რომ ჩვენც რო გყავს მშობლები, ჩვენ თავს უნდა უთხრათ, რომ უნდა დაუჯეროთ ჩვენ მშობლებს. ანუ ეს მცნება იმისთვის კი არა, ის შოლტი კი არა, ის ჩვენი შვილებისთვის, აი შვილო რა თქვა პავლე მოციქულმა. ეს ჩვენთვის არის პირველ რიგში, რომ აი ჩემო თავო, რა მითხრა პავლე მოციქული, რომ ეს ჩემ მშობელს უნდა დაუჯერო. და კიდევაც ერთხელ, როდესაც ვამბობდი, რომ შვილმა უნდა პატივისცეს მამას და დედას, იქ ავბობდა, რომ რა მამამ და დედამ არ უნდა სცეს პატივი შვილსო. ანუ ზოგი ადამიანი ყველაფერში გამონახავს რაღაცა ცუდს. მე სადაც ვამბობ იმაზე და მე კი არა, ვფიქ უფლის მცნება, მეხუთე მცნება და ადამიანურ მცნებათა შორის პირველი კიდე. ვიღაცა მიქაც წამოყო თავი, ვინ დაალაგა მაგ თანმიმდევრობით, ვინ დაალაგა და უფალმა დაალაგა. და თუ ადამიანს მაგდენი არ ესმის ვინ დაალაგა, მაშინ აი რაზე უნდა ველაპარაკო? ეგ უფალმა დაალაგა, რომ პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყოს და დღეგრძელი იყო. აი მოსემ რო ორი ფიქალი ჩამოიტანა სინას მთიდან, რჯული სადაც მიიღო, იქ ერთ ფიქალზე, ქვის ერთ დაფაზე ეწერა ოთხი მცნება, რომელიც ადამიანსა და ღმერთს შორის ურთიერთობას აწესრიგებდა. მეორეზე ეწერა ექვსი მცნება. ზოგს გონია, რომ ზოგჯერ აი რაღაცა წიგნებში დახატულია ხოლმე, რომ ორი ფიქალი ჩამოიტანა და ხუთ-ხუთი მცნება ეწერა. არავითარ შემთხვევაში ხუთ-ხუთი არ ეწერა. ეხლა რადგან ორია, ათი გაყვეს ორზე და რა კარგია, ყველაფერი მოგვარებულია.
იბატონო, მათემატიკა ში ყოჩაღები არიან ზოგიერთი, მაგრამ აქ მარტო უბრალო მათემატიკა კი არა, აქ არის თავისი შინაარსი აქ იმას. ის მეორე ფიქალზე ეწერა ექვსი მცნება, რომელიც ორ ადამიანს შორის ურთიერთობას აგვარებდა. Ეს ორი ადამიანი შეიძლება იყოს შობელი და შვილი, შეიძლება დედმამიშვილები, მეუღლეები თუ ასე შემდეგ. Ik pirveli mtsneba iqo ro pativi etsi mamasa shensa da dedasa shensa. Mere iqo ara katskla, ara imrushu, ara iparo, ara tsilis tsamo da ar shekshurdes da as. Oda. Ai ufalma daalaga egre. Vista tsar mogtsot rogor daalaga ufalma sashine samjavroze dartsnebuli iqavit ro qelani shekhvtebit ufas da ik sheekitkhet rato daalaga ese. Tu gekneba tamisi shekitqvis ხასიათი. ესე რომ ეხლა შემდეგ იმაზეც ამბობს მოციქული პავლე. მამანი, ნუ განარისხებთ შვილთა თქვენთან. რაითა არა ეუროდინ. ანუ მამა ისე უნდა მოექცეს თავის შვილს, რომ შვილი არ წუხდეს. Ухдес ახა რას ნიშნავს? Აი მოდი დავაკვირდეთ. Мама რო შვილს რაღაც ის გამო თუნდაც დაჯდის. Შვილი რა დროს შეწუხდება? Როცა მიხვდება რომ мама უსამართლოდ დასაჯა. Როცა იცის რომ დააშავა და ამიტო იჯება. Იქ მან იცის რომ ამისთვის ეკუთვნოდა ეს. Გულის სიღრმეში მაინც ხვდება რომ ეს ეკუთვნოდა. Мама თუ აპატიებს ეს კიდე თუ რაღაც ამასაც აუზდელობის თვალსაზრისით რაღაცაზე თვალს დაუხუჭავს, რომ ამის სინდისი გააგვიწოს, ეგ კიდე გარკვეულ ვითარებებში ეგეც საჭირო. Მაგრამ შეწუხდება და ესე იგი გამწარდება მაშინ, როცა მიხვდება, რომ არ იმსახურებდა და დასაჯეს. Აი როცა мама უსამართლოდ მოექცა, ამიტომ мамას არა აქვს უფლება, არა მარტო შვილს, არამედ არავის უსამართლოდ მოექცეს. Мамани, მოისა, ვაპატიეთ, მონანი, ერთდით ყოვლითავე ხორციელთა უფალთა თქვენთ. Მონები მაშინ ხო ხარ როგორ იყო ბატონი და მონა იყო ბატონობა იყო. Მონებიო, ყველაფერშიო, დაემორჩილოთ თქვენს ხორციელ ბატონს. Ну, ყველაფერში არის გულისხმობა, რომ ღვთისმცნებას გადახვიდე. Амазе კიდე სხვა განამბობს და იმიტომაც აქ აღარ მახვილდება ყურადღება. Ну, ხოლო თვალთა წინაშე თვალღებით, ვითარცა კაცთ მოთნენ. Ану. Ესე იგი, პირმოთნეობით კი არაო, აი უფროსი მხედავს ახლა და მოდი ისე გავაკეთო, როგორც უფროს უნდა. Არა. Арамед мартиобита гулисайта гешиноден виси батониса კი არა ანუ გულ უბრალოებითო გეშინოდეთ ღვთისა აი ესე დაემორჩილეთ თქვენს ბატონს ეხლა ჩვენ ბატონყმობა აღარა გვა გადავარდა ბატონყმობა მაგრამ ხო ყოველს თავი ჩვენი სამსახური გვაქვს რაღაც ხო ყოველს ყავს ვიღაცას უფროსი ყავს ვიღაცას უფრო უმცროსი ყავს თავისზე მე ჩემ ზემდგომს უნდა დავემორჩილო, არა იმიტომ, რომ მან მას მოეწონოს მისი მეშინოდეს და მის დასანახად ვაკეთებდე, არამედ როდესაც ის იქ არ არის თუნდაც, მაშინაც გულით ვაკეთო, იმიტომ, რომ მე ღმერთისა უნდა მეშინოდეს და ღმერთი ყველგან არის, მაშინაც კი როცა ჩემს უფროს ძინავს, სამსახურის უფროს, არა ეგრე არა, იმიტომ, რომ დავით მეფსალმუნე ამბობს, უფლის არს ქვეყანა და სავსება მისი, სოფელი და ყოველი დამკვიდრებული მაშინა. Ის შენი უფროსიც, ის სამსახურიც, უფლისა. Და შენ დაგაყენა ამ პოზიციაზე, ის დააყენა ხელმძღვანელად. Მაგრამ ყველაფერი უფლისა, ის დირექტორიც, ის სამსახურიც და ყველაფერი. Ამიტომ იმ ქრო რაღაცას აკეთებ, დირექტორის და უფროსის და მენეჯერის დასანახად კი არა, არამედ გულ უბრალოებით, მარტივობით აგულისაით და გეშინოდეს ღვთისა. Და ეხა უბრალოდ თქვენ წარმოიდგინეთ რა ის საქართველოში. ყველა რომ ამ ერთ წინადადებას ასრულებდეს. ვიღაც დაჭირდება თავზე დგომა, რომ აი ეს ესე კი არა ისე უნდა გაგეკეთებინა.
ასე და ასე და არ არავინ არ მიაფუჩეჩებს, ყველა გულით გააკეთებს, რამდენი ადამიანი შვებით ამოისუნთქებს. Გამოცხადდება ტენდერი, ჩააბარებენ ვიღაცას, იმას სხვა მიზნები აქვს, სულაც არ აინტერესებს, რომ საქმე კარგად გააკეთოს და ამას ღმერთი უყურებს. Მოვა, მიაფუჩეჩებს, გახსნის დღისთვის და წასული არ არის, უკვე რაღაცა ჩამოვარდება. Უკვე არ ვარგ. Და ეგრე კეთდება დღეს თითქმის ყველაფერი. Აი, იშვიათი გამონაკლისების გარდა. Ის გამონაკლისებიც ისინი არიან, ვისაც ან ღვთის შიში აქვს და ან შეიძლება სულაც ვიღაც, სულაც არ არის მორწმუნე, მაგრამ შინაგანი კულტურა აქვს და პატიოსანი ადამიანი და არ არის გაყიდული რაღაცეებს. Da, ყოველსავე, რასაც იქმოდით, გულითად იქმოდეთ. Ყველაფერიო, რასაც აკეთებთო, გულით აკეთეთ. ვითარცა უფლისასა და ნუ ვითარცა კაცთასა. Ანუ როგორც ღმერთისაო და არა როგორც ადამიანისაო. Აი ჩვენი დამოკიდებულება ეს უნდა, აი ქრისტიანი, აი ამას უნდა უყურებდეს. Რომ რასაც აკეთებ, აი ვიღაცა მეს ქვიშის საათი გააკეთა. Აი როგორც ღმერთისა ეგრე უნდა გააკეთო. Და ღმერთისა როგორ უნდა გააკეთო? Როგორც აბელმა შეწირა მსხვერპლი, საუკეთესო. Ანუ იმ პირობებში, რა პირობებშიც ახარ, ყველაზე კარგი როგორც გამოვიდო და უნდა ეცადო, რომ ეგეთი გააკეთო. Აი რამას ეს მასალა მოგიტანე, ეს რაღაცე. არ უნდა მიაფუჩეჩო. Თუ სადღაც გული გეთანაღრება, ჯობია ცოტა მეტი დრო დახარჯო და გამოასწორო. ნაკლები შემოსავალი გექნება, მაგრამ სუფთა სინდისი. Მაგრამ დღეს ვინ უყურებს სუფთა სინდისი? თავარია ჯიბე კარგად გამოიტანოს. უწყოდეთ რამე თუ უფლისა მიერ მოიღოთ მოსაგებელი მკვიდრობისა მის თქვენისა, რამე თუ უფალსა ქრისტესა ჰმონებთ. Ანუ იცოდეთ რომ მისაგებელსო უფლისგან მიიღებთ. ყველა, ვინც პატიოსნად და კეთილსინდისიერად გააკეთა, ვინც მიაფუჩეჩა, ყველა უფლისგან მიიღებს იმას, რაც დაიმსახურა. რადგან იცოდეთ, რომ იესო ქრისტეს ჰმონებთ. Ანუ ის არის, ანუ ჩვენ მის წინაშე ვართ უპირველეს ყოვლისა ანგარიშვალდებული. Და მერე ვართ უკვე ჩვენი უფროსის, თუ ჩვენი მშობლის, თუ მეგობრის, თუ ყველას წინაშე. ჯერ უფლის წინაშე ვართ ანგარიშვალდებული. Იმიტომ რომ მე შეიძლება ვიღაცის წინაშე ვარ ანგარიშვალდებული და ის ვერ ხედავს ამას და მე ვეუბნები უკვე, რომ ეს ჩამოიცალა, მორჩა. Აი დავშოთ, ეს უნდა ჩამოიცალოს და ამდენი ხანი უნდა ვიმუშაო. ის ვერ ხედავს, მე ვუთხარი, ეს ჩამოიცალა. Მაგრამ ვინც იცის, რომ არ ჩამოიცალა, მე იმის წინაშე ვარ ჯერ ანგარიშვალდებული. Torim ადამიანის მოტყუება ადვილი. Ხოლო რომელი იგი მავნებელი იყოს, აი მავნებლები, რაზეც წერა ვლაპარაკობთ, რომ გააკეთებენ, მაგრამ არ არის გსინამდვილეში გაკეთება. Ხოლო რომელი იგი მავნებელი იყოს, მოეგოს, რაიცა იგი ავნო და არა თვალხუმა. Და მიიღებს იმას, რაც გააფუჭა და არ არის ღმერთის წინაშე მიკერძოება. Შენ შეიძლება დღეს მეფე ხარ, მაგრამ იმის გამო, რომ შენ მეფე ხარ, ღმერთი თავზე ხელს არ გადაგისვამს. იმის გამო, რომ შენ ვიღაცის ბიძაშვილი ხარ, აქ გადაგისვამენ ხელს, მაგრამ იქ არავინ არ გადაგისვავს ამის გამო ხელს. ამიტომ აი რაღაცეები გასათვალისწინებელია ძალიან. ახლა და პირიქით ამბობს, უფალნი ეგე, სამართალსა და სწორსა მისცემდით მონათა მათ. ახლა დირექტორს ეუბნაო, უფროსს ეუბნაო, მენეჯერს. შენ შენს ხელქვეითს სამართლიანად მოექეცი. შენ რო უფროსი ხარ, ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ყველაფრის უფლება გაქვს. იმიტომ რომ უწოდეთ რამე თუ თქვენსა უფალივე გივის ცათაშინა. იცოდეთ რომ თქვენც უფალი გყავთ ზეცაში. შენ შეიძლება აქ ვიღაცას უფროსობ, მაგრამ იცოდე რომ შენს უფალი გადმოყურებს და გიყურებს, აბა როგორ რას გააკეთებ.
აი ეს შეგნება რო ჰქონდეს დღეს ადამიანს და რაზეც დავიწყეთ საუბარი. აი ეს აი ხო რამდენი წინადადება წავიკითხეთ? აი 17-დან 28, 9 წინადადება წავიკითხეთ. აი ეს 9 წინადადება რო შეისწავლა სკოლაში ბავშვმა, თუნდაც 12 წლის განმავლობაში ის გამოადგება თავის სამშობლოს, თავის ოჯახს, უერთგულებს. აი ეს გამოიტანეს სკოლიდან. ეს გამოიტანეს სკოლიდან. Და შეიტანეს სატანური რიტუალები. Და მე ჩვენ გვიკვირს, რატოა ესე, რომ აი ესეთი უბედურებები ხდება. Კიდევაც კარგად ვარ. Ого, намас ро вамбов мен. Аравита შემთხვევაში ბავშვებს არ ვადანაშაულებ. Пирикит. ბავშვები ჩვენ შემოგყურებენ, ვინც მათზე უნდა ვიზრუნოთ და რო გაიზრდებიან. Пирикит, ჩვენ რო დავადანაშაულებთ, რომ ამას რატო აფუჭებ, იმას რატო აფუჭებ. Ვინ იცის მოგვიტრიალდნენ და გვითხრან, რომ როცა რელიგია ამოიღეს, ისტორია სული გამოაცალეს და დედაენა აღარ არის სკოლაში. Შობელო, რატო იჯექი ეგრე ჩუმად? Რატო ხმას არ იღებდ? Და რას ეტყვი შობელი? აი შვილო, მე ერთს რა უნდა მექნა? Შენ ერთი არა ხარ. შენი ერთი ხმა ამოიღე. ის თავის წილ ხმას ამოიღებს, ის თავის წილ და საქმე გამოვა. Თუ მუდელი უნდა დადიოდეს სკოლებში და აბა გინდათ რომ გელაპარაკოთ თუ არ გინდათ, შობელს არ უნდა რომ მივიდეს დასული ევროპირი. Და თუ უნდა რატო ხმას არ იღებს? Მაგრამ ჩვენ მივეჩვიეთ, რომ ყველაფერი ჩვენი საქმეც კი სხვამ უნდა აკეთოს. ჩვენ უნდა ვისყდეთ ესე არხეინად. Მაგრამ ეგრე არ გამოდის აქ. ეხა მადლობა ღმერთს, ნელ-ნელა სკოლებში ინერგება ეს რელიგიის სწავლება, დიდება უფალს, ეს ძალიან სასიკეთო საქმე. მეთის დიდი წყალობა არის. Და ნახოთ რა იქნება. Თუმცა ეგ იმას არ ნიშნავს, რომ შობელმა პასუხისგებლობა მოიხსნას. Და თუ სკოლაში რამე უზნეობას დასწავლიან მათ შვილებს, ამაზე ხმა არა იმაღლეს. Იმიტომ რომ დუმილი ამ შემთხვევაში თანხმობის ნიშანი ნამდვილად არის. Იმიტომ ამ დუმილის გამოც მოეკითხება ადამიანს, რატო არ აიმაღლა ხმა. Როგორც მოციქული პავლე ამბობს, მე ამით დავამთავრებ. ყველანი წარდგომად ვართ წინაშე უფლისა. ყველანი იქ გამოცხადდებით ერთ ჩვენიერ დღეს და მერე იქ ვინ როგორ იჭიჭიკებს, ეგ გამოცდება. Მადლობა ღმერთს.